რა თქმა უნდა, იცით? ან ეს იქნება მომხმარებლისთვის, ეს ტექნიკური ბაზა შემსვლელისთვის. რა თქმა უნდა, ეს არა ადმინისტრაციის. არა, რა თქმა უნდა, ეს ვერტიკალურად არის განსაზღვრული ზუსტად მომხმარებლისთვის, აუცილებლად. რომ მათ გაუადვილდეთ ბიბლიოთეკასთან ურთიერთობა. მაგრამ ამისთვის ჯერ საჭიროა თვითონ ბიბლიოთეკა და ბიბლიოთეკარები მოემზადონ. მოემზადონ და სწორედ დღევანდელი დღე გახლავთ დასტური. დღევანდელი დღე არის აი სამ დღიან ტრენინგის დასაწყისი, ხო? უშუალოდ ინფორმატიკის კურსის შესწავლას, რომელიც ითვალისწინებს ბიბლიოთეკართათვის. აი ეს 20 ბიბლიოთეკარი თანამშრომელი, ანუ თითოეული ბიბლიოთეკიდან ორ-ორი წარმომადგენელი გაივლის საკმაოდ ესე ვთქვათ, კვალიფიციურ ტრენინგს. გადაეცემა შემდგომ ჩვენი ორგანიზაციიდან რა თქმა უნდა სერტიფიკატები და აი ანუ თვითონ მათ ექნება შესაძლებლობა თუ არა აქვთ დღემდე მაგრამ ზოგიერთ მათგან საკმაოდ კარგი ესე ვთქვათ გამოცდილებაც ჰქონდა დღეს ახლა არსებულ დამსწრეთაგან რომ უკვე სხვასაც ესე ვთქვათ გაუზიარონ ძალიანი გამოცდილება და რა შეიძლება რიგითი მოქალაქეებისათვის რამდენად იქნება ხელმისაწვდომი აი როდესაც ჩვენ გახდით პოლონეთში სწორედ იქ ვნახეთ აი ცოცხალი რიგია ზუსტად ამ სიტყვის პირდაპირ გაგებით ბავშვებისა 11-12 წლის ბავშვებისა რომლებიც არიან ჩემოსული ბიბლიოთეკაში თითოეულ მათგანს აქვს მიცემული კომპიუტერთან ესე ვთქვათ ურთიერთობისთვის ნახევარი საათი და ისინი ელოდებიან თავიანთი დროის დადგომას რომ დასხენ ბიბლიოთეკაში რა თქმა უნდა აბსოლუტურად უსასყიდლოდ და პირველი ურთიერთობა ალბათ რა თქმა უნდა იწყება თამაშებით, რა თქმა უნდა იწყება ბავშვისათვის, ბავშვის დაინტერესებით, მაგრამ უკვე შემდგომ ის რომ ის უკვე გარემოს ეჩვევა თვითონ მოზარდი, ის რომ უკვე სხვა ინფორმაციის მოძიებას დაიწყებს უკვე იგივე კომპიუტერის მიერ, კომპიუტერით, ეს უკვე არის გარკვეული პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ ბავშვი დაახლოვონ ბიბლიოთეკას, ხო? ამის შემდგომ უკვე რა თქმა უნდა ამას უყვება უკვე ის რომ მის ჩამოყალიბდება უკვე სხვაგვარი მკითხველი და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. არის ასევე შესაძლებლობები, მე როგორც ვიცი, საერთაშორისო გამოცდილება, რომ მოსაწყენდა ერთფეროვანი რომ არ იყოს ბიბლიოთეკაში, ესე ვთქვა, ყოფნა, არის სხვადასხვა გარემო შექმნილი, ასაკობრივი ჯგუფები, ბუნებაში და ასე შემდეგ. სხვადასხვა საშუალებები. ჩვენთანაც ეს არის ალბათ შესაძლებელი, ის რომ ეს სეგმენტი ზოგადად აუთვისებელია. დედაქალაქში კერძო სექტორმა მოიცვა ფაქტიურად იგივე ლიტერატურული სალონები ერთგვარი, დიახ, ერთგვარი ალბათ ინტერპრეტაცია ამ თანამედროვე დანერგვის ტექნოლოგიების. იცით ჩვენ რაც ვნახეთ ვარშავაში, საოცარი იყო მართლაც ჩემთვის ძალიან აი წარშლის საბჭლება მოახდინა უნივერსიტეტის ბიბლიოთეკამ. იცით ეს ცოტა ფანტასტიკის სფეროსაც გავდა. იმიტომ რომ ერთი შეხედვით ის თავისი არქიტექტურითაც, ის თავისი ვიზუალობით და თავისი დინამიკით ეს თითქოს და ბიბლიოთეკა არისო. აქ იყო ნამდვილად ინტეგრირებული ყველა ის სეგმენტი, რაც ადამიანის ცხოვრებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ანუ აი ესეთი გარემო შექმნა, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება სამწუხაროდ დღეს მე როდესაც ვუყურებდი ჩვენი ბიბლიოთეკა ცოტა გარკვეული ასაკობრივი ზღვარის მატარებელია და როდესაც ჩვენ ვარშავაში ვიყავით საუნივერსიტეტო ბიბლიოთეკაში ჩვენთვის ძალიან ნიშანდობლივი იყო რომ აი აქ იყო აი ცხოველი ინტერესი ძალიან ახალგაზრდებისა და ეს იყო ადგილი სადაც ისინი ძალიან დიდი სიამონებით მიდიან იმისათვის რომ მიიღონ ძალიან სერიოზული ინფორმაცია, განათლება და ამავდროულად თავიგრძნონ ძალიან კომფორტულად. მათთვის ეს ადგილი არის ერთდროულად განათლების და მოსვენების ადგილი. ალბათ ზუსტად აი ამ სეგმენტების ინტეგრაცია, აი ასეთი ხედვა ამ სფეროსი იქნება ჩვენი პროექტისთვის ალბათ წარმატების მომტანი და რა თქმა უნდა ილუზია ძალიან დიდი არ აქვს რომ ეს აი ამ პროექტის ფარგლებში მოხდება, მაგრამ დაწყება ძალიან საშურია, ძალიან მნიშვნელოვანი არის და აი ამ გზას თუ ექნება ღირსეული გაგრძელება და დაწყებულ კურს აღარ გადაუხოვენ, ანუ ჩვენს დახმარებას აი ესე ვთქვათ თუ მიიყვანენ ბოლომდე, ალბათ ბიბლიოთეკა მიიღებს იმ ფუნქციას, რასაც ქვია ადამიანის სულიერ სამყარო. პირველი ნაბიჯები უკვე გადაიდგა და უცებას უნდა გკითხოთ თანაშრომ. აი, შემდეგ კითხოს გადავალთ. თათ ის ახატია, აი ქუთაისის საგაგი წერეთლის უნივერსიტეტის დირექტორი გახლდათ ჩვენთან ერთად გიორგი ჭიჭინაძე, მერაბ გვაზავესთან ერთად.
ერთად ასე ვისა ბიბლიოსა პოლონეთში და მინდა გითხრათ რომ ესა სასწავლო კურსებზე და თვით პოლონელთა გაოცებაც გამოიწვია გიორგის მიერ გაკეთებულმა პრეზენტაციამ ქუთაისის უნივერსიტეტს რა შესაძლებლობები რა პოტენციალი გააჩნია არა მარტო თვითონ ბიბლიოთეკართა კვალიფიკაციისა და პროფესიონალების თვალსაზრისით ის ურთიერთობები რაც აქვს თვითონ წერეთლის უნივერსიტეტს სხვადასხვა საზღვარგარეთის საერთაშორისო უნივერსიტეტების ბიბლიოთეკებთან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის პოტენციალი რაც გააჩნია წერეთლის უნივერსიტეტს. Yeah, პოტენციალი ზოგადად არის, იგივე თქვენ აღნიშნეთ ინტელექტუალურ რესურსს, იგივე ბაზა, წიგნები. Да, მინდა გითხრათ, რომ რამდენად მე უფრო მაღლა ვიდრე შეიძლება ითქვას თვით პოლონეთის აქვე უნდა აღნიშნოთ ალბათ ჩვენი ბიბლიოთეკარების ამაგი 90-იან წლებიდან მოყოლებული ძალიან რთულ პირობებში უწევდათ მათ აი ამ საცავის შენარჩუნება, ჩვენამდე მოტანა ძალიან მინიმალური ხელფასები. Да, დღემდე ასეა, დღემდე მინიმალური ხელფასები აქვთ ბიბლიოთეკარებს. Да, რეფორმა დაწყებულია და იმედი ვიქონიოთ, რომ ალბათ გაგრძელდება ეს სახელმწიფოს მხრიდან, რაც შეეხება არასამთავრობო სექტორის დახმარებას, სწორედ ამ თემაზე ვსაუბრობ და ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის პროექტები სწორედ რეგიონებში გახორციელდეს, სადაც ყურადღება თუ შეიძლება ერთსაც დავამატებ პროექტის ფარგლებში, აი ჩვენი პარტნიორებიდან იცით, მოთხოვნა იყო პირდაპირ, როგორც მაკამ აღნიშნა, რომ ეს უნდა ყოფილიყო რეგიონებზე. მაგრამ ვინაიდან ყველა რეგიონში ჩვენ შესაბამისი ბაზა ვერ შევძელით, უმეტეს ძილი ნაწილისა დარჩა ქუთაისში და კითხვა არის ბუნებრივი რატომ. მაგრამ აი ამ ტექნიკის შეტანა და ანუ ბიბლიოთეკების შერჩევა მოხდა ძალიან გონივრული გადაწყვეტილებით ბატონ მერაბთან ერთად. ანუ ჩვენ ავირჩიეთ ის ბიბლიოთეკები, რომლებიც იმყოფებიან ქალაქის პერიფერიებში, არა ქალაქ მუზეუმში, არა ცენტრალურ უბნებში, არამედ ისედაც მომსახურება საჯარო ბიბლიოთეკა. საჯარო და მიუხედავად იმისა, რომ ყველანი ესენი რა თქმა უნდა არის ცენტრალური ბიბლიოთეკის ფილიალები, მაგრამ აი როგორიც არის ნიკია, როგორიც არის ავტოქარხანა და ესეთი რაიონები, ციტაბუკაშვილი, ციტაბუკაშვილი და მასახლება. ფიქრობ, რომ აი ეს დახმარება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა მათთვის. იმიტომ რომ ისინი მაინც რაღაც გარკვეულ რაიონს მსახურებიან და ცვლირო იქ აი ამ რაიონის და აი ამ გეოგრაფიული მასშტაბის მაცხოვრებლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობა იქნებოდა. დიახ, ძალიან რამდენად მნიშვნელოვანია ეს პროექტი, ალბათ თვალნათლივ ჩანს ჩვენი მაყურებლისთვის, ალბათ მეორე მხარე ბიბლიოთეკა რამდენად ჩართული ამ პროექტში, თავად საუბრობენ და კომენტარებში საინფორმაციო საშუალებების მეშვეობით გავიდა მოისმინა მაყურებელმა. აი თქვენი დამოკიდებულება, აი ამ ურთიერთთანამშრომლობა რომ შევაფასოთ, თვითონ ბიბლიოთეკებიდან, თანამშრომლებიდან წამოსული რეაქციები აი პროექტთან დაკავშირებით, ჩართულობა. მე მინდა კითხოთ პერსპექტივა ქონდა ეს გაგრძელების, როდესაც დასრულდება ეს პროექტი, არის მნიშვნელოვანი მათი მხრიდან წამოსული ინიციატივა. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს, როდესაც იცით, დღეს უკვე შევხვდით მართლა ძალიან ფართო სპექტს ბიბლიოთეკარების. ანუ უკვე აი ამ 10 ბიბლიოთეკარის, რამ თითოეული ბიბლიოთეკიდან რამოდენიმე წარმომადგენელი იყო და იცით, მათი ინტერესი და ამავდროულად მადლიერება იმის მაჩვენებელი არის, რომ ეს საქმე აუცილებლად ბოლომდე მივა. აუცილებლად ბოლომდე მივა, იმიტომ რომ ინტერესის კოეფიციენტი ძალიან მაღალი იყო. და ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პროექტის წარმატებაში არ არის მხოლოდ საკმარისი ერთი ორგანიზაცია. საქმეს აკეთებს ორი მხარე და მეორე მხარე ჩვენთვის დღეს ძალიან ნათელი და აშკარა იყო და ამიტომ მე მაძლევს იმის იმედს, რომ ჩვენ პროექტის ბოლოს გარკვეულ წარმატებას მივახცევთ. და ასევე სასიხარულო არის ის ფაქტიც, მე როგორც ქუთაისის და იმერეთის წარმომადგენლისათვის, რომ საქართველოს მასშტაბით პირველად იმერეთის რეგიონში დაიწყო ესეთი პროექტის განხორციელება და ამ ესე ვთქვათ, მხრივ ჩვენ პირველები ვართ საქართველოში, მეგულისხმობ ზოგადად იმერეთის რეგიონს და ფიქრობ, რომ მომდევნო ეტაპებზე უკვე ესე ვთქვათ, სხვა რაიონებში და სხვა რეგიონებშიც განხორციელდება ალბათ ანალოგიური პროექტები, მაგრამ ის რომ ქუთაისი და ის რომ იმერეთი ში პირველად ხორციელდება ეს პროექტი, თვითონ რა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს მართლაც ის მადლიერი ესე ვთქვათ, პოზიციები, ის მადლიერი სახები, რაც იყო თვითონ ბიბლიოთეკართა მხრიდან, ეს არის იმის დასტური, რომ ისინი მზად არიან ცვლილებებისათვის. ისინი მზად არიან პოზიტიური, ესე ვთქვათ,
რეფორმების გასატარებლად მთავარი არის იყოს ხელშეწყობა. იყოს ხელშეწყობა როგორც არასამთავრობო სექტორისაგან, ასევე ხელისუფლების მხრიდან. მე მედაგითხათ რომ იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია ჩვენ ძალიან დაგვეხმარა თავის დროზე, აი ნოემბრის თვეში იგივე კვლევების წარმოების დროს, შემდგომ ასევე ძალიან ესე ვთქვათ გვიდგას გვერდით აი ამ პროექტის განხორციელებისას და ფიქრობ რომ ერთობლივად ტანდემში არასამთავრობო სექტორი და პლუს ხელისუფლების წარმომადგენლები ბევრ სასიკეთო ესე ვთქვათ ნაბიჯებს გადავდგამთ არა მარტო ამ სფეროში, არა მარტო ბიბლიოთეკართა მიმართულებით. წარმატებები უნდა გისურვოთ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. დღის თემის შეკითხვას პასუხობდნენ ქალები რეგიონის განვითარებისათვის ასოციაციის პრეზიდენტი მაკა ხეცურიანი, ასოციაციის წევრი და პროექტის კოორდინატორი ნანა დოღონაძე. დღის თემის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია. ძალიან დიდი მადლობა რომ გიყურეთ. გადაცემის მეორე ბლოკში ნახეთ რა იყო დღეს ჩვენს ქალაქში და რეგიონში დღის მნიშვნელოვანი ახალი ამბები. შევხვდებით ერთმანეთს ხვალაც ნახევარზე. ნახვამდის.